ყაზბეგის გამზირზე, ინფექციური საავადმყოფოს ტერიტორიაზე, ჩვენებურ ამბებზე გადმოვინაცვლოთ, ბიზნესურზე. Ინფექციურის ტერიტორიაზე, რომელიც წლების განმავლობაში ავერსის საკუთრებაშია, კომპანია ახალი მულტიფუნქციური კლასტერის სამედიცინო, საგანმანათლებლო, ადმინისტრაციული და კომერციული ფუნქციების განვითარებითი გეგმება. ტერიტორიის განაშენიანების რეგულირების გეგმარებითი დავალების ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ავერსმა უკვე მიმართა ატვირთული დოკუმენტაციიდან აი ჩანს უკვე პროექტი, რომ ტერიტორია დაიყოფა სამ ნაწილად. Პირველ ნაკვეთზე, მოდი ვაჩვენოთ მთლიანად პროექტი, აშენდება ბლოკი, სადაც განთავსდება სამედიცინო კომპლექსი, შეხარ ჩემი ბატონი, სამედიცინო ტურიზმის მიზნებისთვის გათვლილი სასტუმრო და ადმინისტრაციული ნაწილი. ბლოკი შედგება 10 და 35 სართულიანი შენობებისგან. მეორე ნაკვეთზე განთავსდება 2 6-სართულიანი ბლოკი, სადაც განთავსდება სამედიცინო კლინიკური კომპლექსი. მესამე ნაკვეთზე კი მოეწყობა სამედიცინო კომპლექსი, ასევე უნივერსიტეტი, ადმინისტრაციული ნაწილი და საცხოვრებელი ბლოკი, ანუ კამპუსი. აი ამ შემთხვევაში შენობები 10 სართულიანი იქნება. ცნობისთვის, თბილისში ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე მდებარე ინფექციური საავადმყოფო შენობა 2009 წლიდან კერძო მფლობელობაშია. მისი მესაკუთრე ავერსი ფარმა, რომელმაც სახელმწიფოსგან აღნიშნული ტერიტორია $12.5 მილიონად შეიძინა 12 წლის წინ. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ფლობელი არსებულ ტერიტორიას სხვადასხვა მიზეზების გამო სუფასოვნად ვერ იყენებდა და ვერც ავითარებდა, 2020 წლის ზაფხულში ინფექციური საავადმყოფოს ახალი შენობის შეძენა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ დაანონსა და მალევე ცნობილი გახდა, რომ $33 მილიონად გიღომში ლიუბლიანას ქუჩაზე ინფექციურისთვის ახალი შენობა იყო შეძენილი. თუმცა ამ დრომდე ადგილზე სარემონტო სამუშაოები ვერ გეტვით. რა ეტაპზეა ფაქტია, ცხონებული თენგის ცერცვაზეც ვერ მოესწრო აღნიშნულს. შესაბამისად, ინფექციური საავადმყოფო ფუნქციონირებას ისევ ყაზბეგის გამზირზე განაგრძობს. ფარმაცევტული კომპანია ავერსის დამფუძნებელი პაატა კურტაინძე რამდენიმე თვის წინ BMG-სთან ინტერვიუში აცხადებდა, რომ ავერსის აი ამ კლინიკის შენობის ტერიტორიაზე, სადაც ამ დრომდე ინფექციური საავადმყოფო ფუნქციონირებს, ახალ შენობაში მისი გადასვლის შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო მიზნებით იქნებოდა გამოყენებული მომავალი ინფრასტრუქტურა. და ის, როგორც მეპატრონე, არ დაუშვებდა რაიმე სხვა ტიპის მშენებლობებს ამ ტერიტორიაზე. 2009 წელში და დღემდე ამ ტერიტორიას აქვს სპეცზონის სტატუსი. რას ნიშნავს? ანუ მხოლოდ სამედიცინო დაცულების აშენება შეიძლება. წლების მანძილზე ძალიან ხშირად მოდიან ეს სამშენებლო დეველოპერული კომპანიები. უამრავ რაღაცას თავზე. ავაშენოთ კორპუსები, ბევრი ფული დაგრჩება, ძალიან მაგარ მოგებას ნახავ, მაგრამ ჯერ ერთი არ მაქვს სურვილი სხვა რამე გავაკეთო და მეორე ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი არის რეკრეაციული ზონა, რომლის შეცვლა ფაქტურად შეუძლებელია და იქ რამე საშენება და პლუს სპეცზონა არის და მე ზუსტად მაგას ვაპირებ, ანუ იგივე სამედიცინო დაწესებულების აშენებას და განვითარებას მაქვს.